საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. Იონა მეუნარგია ცხოვრება და ღვაწლი გრიგოლ ორბელიანისა. გრიგოლ ორბელიანიო მისგან როგორც გამიგონიაო იონა მეუნარგია. გაბადებული უნდა იყოს 1800 წელს. ჩვენ მეცნიერებს დადგენილი აქვს 1804 წელს დაბადებული. ასე წერია სკოლის წიგნებში, ასე წერია ენციკლოპედიაში, ასე წერია ყველგან. ხან 1803-ში იყო დაბადებული, ხან 1-ში. დაბადებულია დიდ ოჯახში, ამ ოჯახსაც კარგად წერს მეუნარგია ძალიან. გრიგოლ ორბელიანი არის ესე იგი აღმოსავლეთ საქართველოს ორი უდიდესი ოჯახის საგვარეულოს შერწყმის შედეგად შექმნილი ოჯახის შვილი. ქართლის მხრიდან ესენია ორბელიანები და კახეთის მხრიდან არიან ანდრონიკაშვილები. თუ იმასაც დავამატებთ, რომ ამ ოჯახების შეერთებას ხელი დაადო და დალოცა მეფე ერეკლემ, საერთოდ ესე გამოჩნდება, რომ ეს არის როგორც ჩვენი ვარანცოვი იყო და ჩვენი მართველი და პატრონი გრიგოლის დროებაში უმაღლესი ქართველი თავადუმა. ეფე ერეკლე შვილი ვარო ბიჭო. ეგრე იტყო 80 წლის იყო კიდე იძახდა. იცი ვისი შვილი. და ნათესაობაც გრიგოლს ფართო ყავდა, იმიტომ რომ ბებია მისი დედის მხრიდან იყო ერეკლეს ქალიშვილი ელენე. ელენე ორჯერ იყო გათხოვილი. პირველი ქმარი მისი იყო სოლომონ პირველის იმერეთის მეფის ძმა არჩილი. არჩილი რომ მოკვდა, ელენე გაათხოვეს მეორედ. და ესეც ამერ რომ სულიერი ამათ ყოფობა შეეყარა, რაღაც ეთყობა, რაღაც არ იყო კარგად, მაგრამ გაათხოვეს მაინც და გაყვა მას, მიათხოვეს ბოლო-ბოლო იმას, ვინც ახალგაზრდობიდანვე უყვარდა. ზაქარია ანდრონიკაშვილი, როცა აი კალმასოფის ამბებს რო ყვებოდა, იქ ჩანს ეს ზაქარია, როგორც მერე ქიზიყის მოურავად დანიშნული დიდი ტანის კაცი, მიწის მგელს ეძახდნენ. მეუნარგიას უწერობ რომ მგელს და კალმასოფაში იოანე ბატონიშვილი ამბობს მიწის მგელი. აი ზაქარიასთან შეეძინა, ქალიშვილი გაუჩნდათ ხორეშან და ელენე გარდაიცვალა, მალევე გარდაიცვალა და ერეკლემ როგორც იცოდა ხოლმე ეს ხორეშან სასახლეში გაიზარდა, 13 წლისა კი მიათხოვეს ორბელიანებიდან კაი კაცი აარჩიეს და დიმიტრი ორბელიანი, უფრო ჩვენთვის ზურაბი. აი მაგის შვილი არის გრიგოლ ორბელიანი, მაგ ორი ადამიანის შვილია, ხორეშანის და ზურაბ დიმიტრი ორბელიანის. საერთოდ გრიგოლ ორბელიანის ერთხელ დიმიტრიჩ ასე ეძახიან, მაგრამ თვითონ რომ მოიხსენებს მამის არასდროს დიმიტრი ზურაბი, თან ასე ლამაზად მყირალა ზურაბი ასე იტყვი. აი მყირალა ზურაბის ხმალო სადახარ დაწერს ხოლმე წერილებში. ეს განსაკუთრებული და საოცარი გრძნობა აქვს თავისი ოჯახის სიყვარულის და პატივისცემის, რაც ალბათ არის მესმის ეს ძალიან თავადური და ფეოდალურია, მაგრამ იმდენად წრფელი და ერთგულია ეს კაცი ამ თავისი საგვარეულოს და ოჯახის მიმართ ახალგაზრდობიდან. ეხა იქ როგორ მოდის მე ეს ნათესაობა? პირველი შვილი მაგათ ყავთ ეფემია, ქალი ხართ.
ეს არის ნიკოლოზ ბარათაშვილის დედა. ჩემს და სეფემიას ასე რომ იწყება გრიგოლის წერილი ექსი არ უბედურება. Რომელიც მერე მიყვება მელიტონ ბარათაშვილს და ბევრი შვილი მეცა ცოტა გადაურჩათ და ტანჯული ქალი. სხვანაირად რო თქვა, ამას გრიგოლის წერილებშიც არის ეს დიდი სევდა რო Melitoni titoni ისეთი კაცი კაცი არისო ჭკვიანი და ხელგაშლილი კაცი იყო კეიფების მოყვარული ამის გამო ვალებში ჩავარდნენ დიდი სტუმრები უყვარდა მაგრამ ანჩხლი კაცი იყო აყვირება იცოდა სახში აყვირება და დასჯა და უბარტყუნებდა მაგრამ ნიკოლოზ ჩვენ სტატუსაც მოხვედრი არა ერთხე პირდაპირ მისი ხე ეს ანუ მოკეთ ასეთი კაცი იყო ძალიან საქმის და იმის კაცი ენები ხო იცოდა რა ქვია თეატრული იცოდა ისა ისა და თანამდებობა ეჭირა კარგად თარგმნი და ისა ისა და ანუ სახელმწიფო ხელფასიც ჰქონდა და თან არათაშვილი და რაღაცა მამული წერგებოდა მაგრამ ცუდად მერე დამბლა დაეცა და უბედ მოკრე მერე შეეძინათ გრიგოლი აი რა არ ყვევენ 1801 წელს თუ 4 წელს შეეძინათ გრიგოლი მერე ზაქარია რომელიც 2 წელით არის ამოყოფილი მერე Ილია გაუჩნდა და სოლომონი. და ილია იყო როგორც სამათვის რა გითხრათ, ნაბოლარა და ხალისი და ის და ორი წლით უფროსია ნიკოლოზ ბარათაშვილი ძმებივით იყვნენ ეს ილია და ეს არა ქვია. ტატო და ამას დატანჯული ყავდა, იმიტომ რომ ის ილია კი იყო ხალისიანი კაცი, მაგრამ იოლად შეიძლებოდა მისი გათამაშება იქ თელი დუელებში იწევდა, რაღაც ასწაულებს უკეთებდა, ნუ იმას ხო ამოუწურავის ქონდა რა ქვია ფანტაზია და გათამაშების უნარი და დაცინვის და აგდების და მე უნარი გე თავიდანვე ძალიან საინტერესოდ და ამათ ამბობს რომ რა დრო იყო რომელშიც დაიბადა და იზრდებოდა რა ქვია გრიგოლ ორბელიანი და მისი ეს ძმები რა ქვია ეს არის საქართველოს სამეფო ქართლ-კახეთის სამეფოს გაუქმების პირველი წლები დასავლეთსა იმერეთის სამეფოს გაუქმების პირველი წლები თელეზომები მარიამ დედოფალი ლაზა ციციანოვის დროში დაბადებული ბავშვია ბიჭია არის ესეთი გადმოცემა რომ ეს დადასტურებული არ არის რომ როცა გრიგოლზე იყო ფეხძიმეთ ხორეშანიო მამამისი ზურაბი ანუ დიმით მე ზურაბს დაუცხებდნენ მისი ძმა ასლანიო სპარსელთან ტყვეთ იყვნენო ცუომები იყო მაშინ მოგეხსენებთ განსაკუთრებით აზერბაიჯანის ტერიტორიაზე ყველეთ იყვნენ და ხორესანმაო დაიფიცაო რომ ღმერთო ჩემი ქმარი გამოუშვიო და თუ ბიჭი გამიჩნდა ბერად გაუშვებო ეს რა თქმა უნდა არ შესრულდა მაგრამ ერთგვარად მაინ შესრულდა იმიტომ რომ გრიგოლ ორბელიანს ცოლი არ შეურთავს მთელი ცხოვრება რომ ავაზეს მთელი ისტორიებია რა თუ არ შეერთდა როგორ ამ მომენტ ითქოს რომ არ უნდოდა ძალიან სურდოდა მაგრამ გადაცდა და მე გაიარა და აღარ ქნა და თან ჩვენ თავადებს ესეთ ოჯახებს რომელიც ბევრი ძმა იყო ბევრი რომ თუნდაც სამი ქონდათ ეს რომ მაინდამაინც ყველა ცოლს არ შეერთავდა რომ ამულების ამბავი იყო რომ არ გავყოთ არ გავყოთ ეს და დაвихმაროთ ერთმანეთს რომ გაყოფა იწევდა თანაწევრებას და ვერ ინახავდნენ თავს ხა იტყვია საერთოდ რომ გრიგოლ ორბელიანი ძალიან დიდი კაცი იყო სიბერეში ალბათ უკვე იყო როცა მარტო იყო და ახალგაზრდობაში ტანჯვის და ვალების მეტი და ამ არეულდარეული მამულების რომელიც თავს ვერ აბამდნენ გეუა ოხანაშვილი ყავდა მოურავი მაგათა იმაში რა ქვია კომისში სუიმის ლანძღვაში იყო გეუა მენახი გააფუჭები და ვერი ბასკნა ვერკენ აი ეს მაშინ თბილისში მთავარი ადგილი იყო ანჩის ხატი საერთოდ მთავარი წიროა იყო ანჩის ხატში თბილისელები მოკლედ იქ მოდიოდნენ და ხა ორბელიანებიც იქვე არიან უბანი ეს ახლოა ყველაფერი აქ რა ქვია და აი ეს არის გარეთუბანი საცაკალოუბნის ეკლესია იდი გააკეთა ცნობილი თეატრი რო არის და ისეთ ადგილას ვარ ჩვენ დაბლა უკვე ორბელიანების მიწები მალევე იწყება და მე იქ ჩადიოდნენ და ანჩის ხატი მაგრამ мама ჩემიო როგორც მოუგონებია ჩვენო კარის ეკლესია გქონდა სახლი ეს ძველი სახლი რო ედგათ რომელსაც მთელი ცხოვრება წვალობდა აი ვანი უნდა მივაშენო აი გენერალიყო ვერ მივაშენეთ ეს მომეცით 500 მანეთი მივაშენო აი ვან რაღაცა მიაშენა ბოლოს და ამ აივანზე მუნდირში შეირნობდა. მაშინ როგორც დღეს არის რომ გაიარე 5000 ნაბიჯი, მაშინ იყო ცოტა უფრო. ექიმი ეტყოდა რომ 500 ნაბიჯი გაიარე დღეში. ეს რა ქვია მოციონი. აკაკი წერეთელიც მაგალითად შვიტორში რო იყო, ასე სახლის წინ დადიოდა და ითვლიდა. და მთელი ესენი უყურებდნენ, რა ქვია 500 ეტყოდა და ამ გრიგოლმაც ესე იცოს, აღარ
მუნდის ჩაიცმერდა და აივანზე დადიოდა. აქეთ კი ეს აღარ მიაშენა ეს. მაგრამ მანამდე კარის ეკლესია ჰქონდათ ეს დიდხანს ჰქონდა და სიბერეში მარტო რო იყო ამ ეკლესიასთან იყრიბებოდნენ, მან სუორბელიანები ცხოვრობდნენ და რახა ყველა ორბელიანი ან ლეკებში და იმაში იყო ნაუმარი აულს ეძახდნენ მაგათგან დაცინვით რა. იმიტომ რომ ყველა იყო ან იქ ნატყვევარი, ან ნაუმარი, შამილა, შამილა სუამის და ქალები შეიკრიბებოდნენ საღამოს ეკლესიის იესოს და ეს ეძახდა აკადემიას, უკვე ბებერი იყო მოცული. ჩავიდო და დაუჯდებოდა ამ ქალებს უსმენ ამ მოციონის მერე. ხო ეს ეკლესიას მოაყოლე. მამა ჩემო თუ იქ ვერ ჩამოვიდო და ანჩის ხაც იყო რომ თავარ წირვა რო იყო იქ იყო ესეთი კაციო დავითიო განლობდაო ისეთი ლამაზი იყო ერთმა მხატვარმაო სადღაცო ქართში ეკლესიას ხატავდნენ და მაგის სახე გამოიყენა საბაოთ უფლის დასახატათო აი ესეთი ძალიან ლამაზი და ხმა საოცარი და შორს ისმოდაო გარეთ გამოვიდოდი წყლის პირას დავდგებოდით მაგის ხმა კვეთდა ყველაფერს ესე ბავშვობის ეს მოგონება აქვს ხო და მამა ჩემს ეზარებოდა ხოლმე სახლიდან ხდელი რო წირავდაო ჩვენთან კარის ეკლესიაში არც გამოვიდოდაო მაგრამ როგორც ყველა იმ დროის კაცო ეხლა სწავლა არ ქონდა მაგრამ სახარება ზეპირად იცოდაო სრულიად ზეპირად იცოდაო და სახარებს კითხვაზე რომ მინდიოდაო ხდელს თუ რამე შეეცო და აქედან იძახდა შეგეშალა მხდელო ეგრე არ არის და დაიძახებდა თვითონ ზურამ ყვირალა ზურაბა ასე ეძახ მამაღალი კაცი იყო ეთქო მაგრამ ესეთი კაცი იყო თანამდებობაც ხოდა ჯერ იმის რა ქვია ნაუმარი ხო იყო ამ ციციანოვის და იმის დროს მე რაღაც ბაჟის რაღაც სამსახურის უფროსი იყო თბილისში ეს კაი თანამდებობა იყო და მე იყო საჯურ მაგრამ რუსულათო განაჩენებს რო კითხულობდე რუსული როგორც იმ დროის ყველა ქართველმა თავადმა იცოდა მიახალოვებდა ასე სიტყვა რა დრასტის ნაკომა ესა როგორც არსენას ლექსია გაგიმარჯოს ხოდა რო დაიწყებდაო ეს მდივანი კითხვასო ბიჯო რატომ მიკითხავ ეუნება განაჩენია ხელი უნდა მოაწეროს мама ჩემი ეტყოდა თუ ესლი წერიაო მაშინ მოიტა ხელს მოაწე ესლი ესე იგი თუ სიტყვა თუ და იქ ბოლოში იყო ხოლმე ესეთი წერადადება თურმე ამ განაჩენებში რომ ესლი ეტა თუ ეს არ ეწინააღმდეგება დადგენილ კანონებს და ეს ქონდა დამახსოვრებული რა თუ არ ეწინააღმდეგება ხელის მოწერა შეიძლება და გააჩერებდა ესლი წერია ეტყოდა ეცე მაშინ მოაწერდა ხელს აი ეს ერთგვარი ხალისი ძველი რა ქვია ქართული თავადობის ხო და ეს რას მომაყოლე დიმიტრი ალექსი მესხიშვილმა მასწავლა ქართული წერა კითხო რა ხო და ის ხალხიო საერთოდ გრიგოლი ხო ამას იძახდა რომ ის არის ქართული ჩვენ რო ვისწავლეთ ეს თქვენ რო წერთ ამ გაზეთებში ეს არც ქართული არაფერი ამაზე იყო აი რადიკალი რა სიბერე ისე იყო გადაფოფინებული ამ ძველ იმ ქართულს რომელიც ერთგვარად არის ანტონ კატალიკოსის ქართულის დიდი გავლენა აქ და ვიცი ჩვენ ეს მეცნიერული ქართული რა ქვია პოეზიის ქართული იმ დროის და ესე გაიზარდა კეთილშობილთა სასწავლებელში ხელაშვილი ყავდაო ქართულის მასწავლებელიო იმანაცო ისეთი ქართული გვასწავლა და მე უკვე იმაში ვიყავი ამ არტილერისტების სასწავლებელში და უედანზე შეგხვდაო დაბლა იქ უედანზე შეგხვდაო და რომ დაგვინახაო ამ მეებში რა ქვია მოსწავლეების მუნდირებში გაეხარდა პირველი სამხედრო მუნდირი რაც არის პორტუპეი მაროჩი ქვია პაგონის არა გაქვს სამხრეს პორტუპეები გაქვს მომული და მოგვიკითხაო დილა იყო ადრეო რა და როგორ ახარ ჩვილებო ისა ესაო და კარგიო აღარ გაგაჩერებ გაისეირნ ქალწულ ჰაერეთო ესე გითხრა ანუ დილის ჰაერე რო ეს არის რა აი ესეთი ქართული მაქვს მე ნასწავლიო და ესენიო მე რას წერე ნაკაი თელი ცხოვრება ეს ქონდა მაგრამ ჯერ პატარა ბიჭია და ამ კეთილშობილთა სასწავლებელში მიაბარეს და ისწავლა იქ რუსულიც ისწავლა და ისეთი აი რუსული ისწავლა რუსულად მაგარი წერილები აქვს ისეთი ცოტა ბევრი სიტყვა როგორც მაშინ წერდნენ იმიტომ ბევრი რუსი სამხედრო ყავს მეგობარი და ისევე წერს როგორც აქ ქართველებს რა ორენაზე აქ ეს წერი მე ესო ეს არისო სრული ისეთი ფეოდალური აღზდაო მე უნარგი ამბობს და მოყავს ძალიან დიდი ნაწყვეტი აქ სხვა იმ დროის დიდი ქართველის ერეკლე ეს თუ შვილიშვილია ერეკლეს ის თვა შვილიშვილია ალექსანდრე ჯამბაკურობელია გადასარევი მწერალი და ასევე აი ამ ძველი მაღალი ქართულის დიდი დამწველი და სტილისტი სიცოცხლის ბოლომდე ესე წერდა იმან არ შეცვალა თავის ნაწერში დიდი რომანტიკოსი კაცი იყო და
22-ის აჯანყების მეთაური და ნატანჯი ძაღლი ყავდა, ძაღლი გამოწრთუნული და ეუნებოდა, აბა როგორ გაიცინებ რუსები რომ გაეთრევიან აქედან და ძაღლი იწყება წკავ-წკავს. ასეთი კაცი იყო, ბოლომდე დარჩენილი იმათ და ძველ ქართულად ეცვა ამაზე ადრე რამდენ ხარგის ამაზე შეჩერება და მოტანილეკ მეუნარგიას ალექსანდრე ორბელიანი ამბობდა რომ ჩვენი ბატონყმობა არ არის რუსული ბატონყმობა, იქ მართლა ბევრი რამე შეიცვალა და ძიმე იყო განსაკუთრებით ქართლში რუსების შემოსვლის მე იმიტომ გაჩნდა მთელი ეს არსენა ყაჩაღები და უბედურებები რომ იქ უფლებები ძალიან ისეთი იყო მომატებ ჩვენი მამაშვილობა იყო ჩვენი ბატონყმობა ეგრე არ იყო როგორც ეხლა არისო და რუსების თუს არის ხო და იქ აღწერილი აქვს იდეალური სურათი ქართველი თავადის ცხოვრების მოტანილი აქვს ალექსანდრე ორბელიანის ასე ვთქვათ მოთხრობი მოთხრობაც არ არის რაღაცა ეს არის როგორი უძებენ დილით ამ ორსართ უკეთ ეს არის როგორი ნაამბობეთ აი იდილია სრული ურთიერთობა კაცი რომ ადგება ჯერ ილოცებს პირველი ცხენებთან რო ჩადის მე ამ კითხავს ბიჭო რამე ჭაყველი და პური და ორი ჩიქაღვინო დილის 6 საათი სამსახურეები მე მოურავი მოდის ბავშვს აღვიძებენ აბალოცვა ხელით მანა ბევრი ეს კაცი ადამიანია ოღონდ სატირის გარეშე რა აი ესეთ გარემოში გაიზარდა უწერია მეუნარგიას გრიგოლ ორბელიანი და ეს გარემო იყო ძლიერი გარემო იმდენად რომ ამ კაცს მთელი ცხოვრება გაყვა უკვე მატარებლები დაქრობდა ტელეგრაფის ხაზებზე აქ დიდი წერილები რომ რა გადასარევია მაგრამ იმას არ ცვლის რომ ეს საქართველოს საქმე მაშინ წახდაო მე და სტალკალამანიძეს რომ ორივეს თითო კენჭი გვაქვს ესე იგი თითო ხმა რო აძლევენ ეგ ხოს ვარი ამ საზოგადოებრივი ორგანიზაციების წევრებს. თალკალამანძე აზნაურია სახუმარო ამბავი არის, მაგრამ ამისთვის არავინ არ არის, იმიტომ რომ ორბელიანი, ანდრონიკაშვილი და ბაგრატიონი ერთად. არავინ არ არის. ეს მერე დიმიტრი ყიმფიადაც შეხვდა სამარცხვინო ამბავი მაგას. ყვიროდა რომ სუმბათან აზნაურს როგორ ირჩევთ თავად აზნაურობის წინამძღოლად. გაიქცა იქიდან. 30 კაცი გაყვა, 250 დარჩა და აირჩიეს. უკვე სხვა დრო იყო, მაგრამ ეს ძალიან მერია, აქ ჯერ ბავშვია. ხო და 21-ე რაღაცას ახაზო პოლკი თუ რაღაცა დგას და იქ გაიხსნა არტილერიის კურსები. მე გადაკეთდა ეს საარტილერიო სასწავლებლად თბილისის ჩონ. და მიატოვა ეს ოჯახის გადაწყვეტილებით და შევიდა ამ კურსებზე, რომელიც კარგად გაიარა. ამავე დროს ეკუთვნის გრიგოლ ორბელიანის დაქორწინების გეგმა. პატარა ბიჭია. სულ ასე ამ კურსები რომ დაამთავრა და პორტუგალიის ჩინოვნიკობა, ის დანიშნეს ქალზე. ქალი იყო 3 წლის, როგორც ამბობენ. სხვა მონაცემებით 13-ისაც იყო, 14-ისაც, მაგრამ 6-ისაც, მაგრამ ამბობენ რომ 3 წლის იყო, იმიტომ რომ მართლა იმდენ ხანს ევლოდა ამ ქალს ეტყობა, მართლა 3 წლის იყო ან 5-ისან რაღაც. ხშირი იყო ეგეთი რამე რომ ოჯახი რომ უპატრონოდ დარჩებოდა ცდილობდნენ ნათესავები რომ დროზე ეპოვნათ პატრონი. ქალი იყო ორბელიანთა შტოდან და ბიძამისმა დიმიტრი ორბელიანმა მოაგვარა ეს ზურაბთან რომ შენს ვაჟს რომელიმე შენ ვაჟზე დავნიშნოთ. სოფიო ერქვა. რატომ მოხდა ეს? სოფიოს მოუკვდა ყველა ძმა და мама დარჩენ თვითონ და დედა და პატრონი დარჩა ბიძა. ბიძამ უნდა იპოვოს ესეთი შეძლებული კარგი ოჯახი, ამათ მომავალი ჰქონდეთ. ეს არც უნახავს გრიგოლს. ერთხელ ორჯერ ყავდა ცხოვრებაში ნანახეთ სამჯერ. სულ უგზავნიდნენ შენი სოფიო შეხვდა ყაბულს არის ალბათ გამოგხვება. უკვე 35 წელს არის გრიგოლი. ეს ამბავი გრძელდება. მე გაათხოვ ეს უგრიგოლოდ. უგეთესი პარტია ნახეს. დედა ყავდა ანა ამილახვარი ამას. და ასეთი ქალი რო დაქრუვდებოდა გვარის დიდხანს არ გააჩერებდა. იშვიათობა იყო ჩვენ ნინო ჭავჭავაძეს იმიტომ ადიდა რომ არა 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 არ გათხოვდა მიხვდით. არა გახვა მე იყო ასე ცნობილ პოლკოვნიკი მე გენერალი გრიგოლის მეგობარიც და უფროსი მის პირველ ომებში ივან სიმონიჩი. იმას გაყვა ანა და სოფიოც მისი გერი გამოვიდა მე და როცა ესე მოხდნენ უკვე ასე რომ ვთქვა სრულფასოვან გავლენიან წრეში აღარ მოიცადეს და სოფიო ვიღაც რუსი ბიზეკი თუ ბეზეკი თუ რაღაცა ჩინოვნიკი იყო იმას მიათხოვეს ეს სანამ გრიგოლი შორეთებში ომობდა და
ნერვიულობდა რომ ხაზე იკამზე და შემამხედა ბიჭო წერილს ეცე სხვებთან აქ პაემნებიო და მე არაფერ ასეთ კაცი ხო და აი ესეთ ადრიდანვე ესე იგი თადარიგი დაუჭირეს მაგრამ ძმების გულის თქმა სხვა არის იმიტომ რომ არის მეორე დიდი ოჯახი ალექსანდრე ჭავჭავაძის და რა ქვია თითქმის ილიას ტოლები არიან ნინო და ეკატერ ნინო უფროსია ნინო უფრო შეეფერება გრიგოლს და ზაქარიას დიდი დიდი ჩუმი ეს მიდის რა ქვია რომ აი ესენი მოწონთ ამათ მარა ნუ გარეგნობას რაღაც განსაკუთრებული მას ანიჭებენ ეს ბევრჯერ მითხოვდა აუცილებლად ადამიანს რაღაცა ნაკეს არაფერი ნაკლი არ არის მაგრამ მეცახელი აქ მაგას არავინ არ ეძახდეს გრიგო კურკა ეს მაშინ გავრცელებული პატარა კაცზე იტყოდნენ მაშინ საქართველოში და ქვია კურკა ორბელიანი ამ ამასახში მას მე ვეღარ ვერ გაუბედავს და არც შეკადრებს რომ ესეთი რამ უთხრას რუსული კარგად იცის და სულ უნდა წიგნები რუსი პოეტე ჟუკოვსკი უნდა ხეს ჩვენთვის სრულიად უცნობია ამათაც სულ აქვთ ეს ჟუკოვსკის წიგნი მინდა ის მინდა ეს მინდა ბაირონის დროა ნუ ევროპაში რომანტი აი რა გითხრა საბერძნეთში აჯანყება ბაირონი იგივე პუშკინი ითხოვს რომ ეგებ ევროპაში გაუშვა ხო მთელი ცხოვრება ხო არ უშვებდა ის გამოპარული იყო კავკასიაში მეფე პუშკინმა ერთხელ თქვა რომ ეს ცენზურაო რაღაც იმას გიშვებაო და ნიკოლოზ პირველი თქვა მე ვიქნები შენ ცენზორიო და პირადად ასწორებდა ასეთი ქვეყანაა ეს და აქ რაღაცა იმპერიის განაპირას ეს პატარა ბიჭი კურკა ძმა ზაქარიაც სამხედროში მიდის და მე ილიაც ილია უბრალოდ პატარაა და მთელი აი ამ ოჯახის ეს არის რომ ას ნიკოლოზ ბარათაშვილი და კიბიდან დაგორდა საცა პირველი სკოლა ეხა ცელკი იყო და დაკოჩულდა ეს იყო უბედურებით რომ ოცნებ აი ამათ შენატორო და ეხა ეგ და ილია ერთად წამოვიდოდნენ და სხვანაირი ბედის იქნებოდა ეს რო არ ყოფილიყო რა ქვია და მაგარი ესეთი კოხტა სამხედრო იქნებოდა მაგ თვალსაზრისით ენა ისეთი ქონდა და საერთოდ მისთვის კაი იყო ემოგზაურა კეთე იმას ნახიჩევას და განჯას ვერ გაცდა მთელი ცხოვრება რაც იცხოვრა ჯერ საწყალა მაგრამ ეს სხვა ამბავია საერთოდ და გრიგოლი კიდე უკვე თავისი პირველი ბრძოლისკენ უწევს უკვე ასლა მე ადრე მოყოლილი მაგ გიორგი ერისთავი მაშინ მინიჭებული გენერლები იყვნენ საქართველოს ჯერ დამსახურებით არ ქონდა დიდი თავადები აი ერთ-ერთი მათგანი რუსული რო არის ცოტა ის არის ამჯერად მისი პირველი სარდალი რა მინიან ზაქათალაში ლეკების გადასარეკად ეს იწება მაგის ამბავს